ახალი დილა, ახალი ინფორმაცია, ახალი ამბები, ახალი პრესა. დაიწყე ახალი დილა იმედით. დილის 7 საათიდან 12 საათამდე. ენერგიული, ცოცხალი, ინფორმაციული, ხალისიანი, შემეცნებითი, აქტიური, პოზიტიური, კონტაქტური, მრავალფეროვანი დილის არხი. რადიო იმედზე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით ძალიან საინტერესო, მნიშვნელოვანი და აქტუალური თემით. დღეს ჩვენ საუბრობთ ერთ-ერთი კონკურსის შესახებ. ეს არის კომუნიკაციების კომისიისა და მედიააკადემიის მიერ გამოცხადებული კონკურსი, რომელიც ეხება უშუალოდ სკოლის მოსწავლეებს. ნამდვილი თუ მოგონილი, ანუ მედიაწიგნიერების შესახებ კონკურსი კიდევ ერთხელ ცხადდება. როგორი არის ამ კონკურსის პირობები, ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება? ამის შესახებ ისაუბრებს ჩვენი სტუმარი ანი გვეტაძე, კომუნიკაციების კომისიის მედიაწიგნიერების ტრენერი. დიდი მადლობა ანი, რომ დღეს იწყებთ ჩვენთან ერთად. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. ბერქი, ძალიან დიდი მადლობა ამ თემით საინტერესებისათვის. პირველ რიგში, ნამდვილი თუ მოგონილი, ეს ამ კონკურსის შესახებ უკვე სმენია ჩვენ სმენელებსა და მაყურებლებს, არამხოლოდ სმენელებს. ეს არის კონკურსი მოსწავლეებისათვის. კონკრეტულად რომელი კლასის მოსწავლეებს შეუძლიათ კონკურსში მონაწილეობის მიღება, რა არის წინაპირობა და როგორ უნდა ჩაერთონ მსურველები ამ კონკურსში? ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისათვის. ეს არის კონკურსი უფროსკლასელებისათვის, რომლის ფარგლებშიც მე-9, მე-10 და მე-11 კლასის მოსწავლეებმა უნდა აღმოაჩინონ მედია სივრცეში გავრცელებული ყალბი ინფორმაცია. ეს კონკურსი არის ძალიან მნიშვნელოვანი უფროსკლასელებისათვის, იქიდან გამომდინარე, რომ 21 საუკუნეში ერთი მხრივ სოციალური მედიის არსებობით, რა თქმა უნდა, იმედი ინფორმაციის გავრცელების მაჩვენებელმა და საზოგადოებას უფრო მარტივად და სწრაფად შეუძლია კონკრეტული ინფორმაცია მიიღოს. თუმცა გარდა ამისა, ასევე იმედი ყალბი ინფორმაციის გავრცელების მაჩვენებელმაც. შესაბამისად, კრიტიკული მნიშვნელობა ენიჭება უკვე არამხოლოდ უფროსკლასელებისათვის, არამედ ზოგადად მოსახლეობის თვის, რომ კონდეს ის უნარჩვები, რომელიც დაეხმარებათ მათ ამ ყალბი ახალი ამბების იდენტიფიცირებაში. აღნიშნული კონკურსის ფარგლებში ზუსტად ამ უნარჩვებს ვუნვითარებთ უფროსკლასელებს, იმისათვის, რომ მათ შეძლონ შემდგომ მარტივად ამოიცნონ, რომელი ინფორმაცია შეესაბამება სინამდვილეს და რომელი არა. რობის ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება, ეს უკვე ვთქვით, მაგრამ როგორ შეუძლიათ რომ დარეგისტრირდეთ, როგორ შეუძლიათ რომ ჩაერთონ ამ კონკურსში და თუ არის მოცემული ვადები, აი კონკრეტული ვადები, რა თარიღების შესახებ უნდა ჰქონდეთ მათ ინფორმაცია? იახ, მონაწილეობის მიღება არის საკმაოდ მარტივი. არის სარეგისტრაციო ბმული, რომელზე გადასვლის შემთხვევაშიც მოსწავლემ უნდა მიუთითოს საკუთარი სახელი, გვარი, ქალაქი და ბანი, სოფელი, სადაც ცხოვრობს, სკოლა, რომელშიც სწავლობს, რომელ კლასშია, ტელეფონის ნომერი, ელექტრონული ფოსტა და ატვირთოს საკუთარი საკონკურსო ნამუშევარი. წინასწარი რეგისტრაცია, დამატებითი საფეხურების გავლა მას არ ჭირდება. შესაბამისად, ეს ყველაფერი არის საკმაოდ მარტივი. რაც შეეხება უკვე უშუალო ვადებს, ვადებთან მიმართებაში 16 მაისს გამოცხადდა ეს კონკურსი და 30 ივნისის ჩათვლით აქვს შესაძლებლობა, რომ მიიღონ ამ კონკურსში მონაწილეობა. ინფორმაციასთან მიმართებაში 3 განსხვავებული წყაროდან შესაძლებელია, რომ მიიღონ ინფორმაცია ჩვენი კონკურსის შესახებ. პირველი არის კომუნიკაციების კომისიის ოფიციალური ვებგვერდი, რაც არის com.com/g. მეორე, ასევე შესაძლებელია ინფორმაცია მიიღონ მედიაწიგნიერებისა და კომუნიკაციების კომისიის Facebook გვერდიდან, რომელიც შეუძლიათ რომ შევიდნენ და ნახონ სხვადასხვა ინფორმაცია და სიახლე ამ კონკურსთან მიმართებაში. და მესამე, ასევე ჩვენ ევროსაბჭოს მხარდაჭერით შეიქმნა მედიაწიგნიერების ჰაბი. ეს არის ერთიანი სივრცე მედიაწიგნიერების მიმართულებით მომუშავე ყველა ორგანიზაციისათვის და თქვენი ეთერით ვისარგებლებთ ამ შემთხვევაში, ვიტყვი ამ ვებგვერდის მისამართსაც. ეს არის მედიაწიგნიერება.gr, სადაც განთავსებული არის ჩვენი პროექტების შესახებ ინფორმაცია, სიახლეები, თუმცა არამხოლოდ ჩვენი პროექტების შესახებ, არამედ სხვა სამთავრობო თუ არა სამთავრობო ორგანიზაციების პროექტების შესახებ და ასევე სხვადასხვა საგანმანათლებლო რესურსი მედიაწიგნიერების მიმართულებით, რომელიც მუდმივად განახლებადი არის და მოსწავლეს, მასწავლებელს და მშობელს შეუძლია რომ მათ გაიცნოს ჩვენ ვებგვერდზე.
თქვენ აღნიშნეთ საკონკურსო ნაშრომი. რა იგულისხმება, რა თემაზე არის მოცემული? თუ უშუალოდ რომ შევამ სარეგისტრაციო ველზე, იქ უნდა ნახოს თუ თავისუფალი არის რაღაც, აი ესეც მნიშვნელოვანი დეტალი არის. მოსწავლე არის აბსოლუტურად თავისუფალი თავის არჩევანში. მთავარი წესი კონკურსის რაც არის, რომ მოსწავლემ უნდა მოიძიოს ყალბი ახალი ამბავი მედია სივრცეში, არ აქვს მნიშვნელობა იქნება ეს ინტერნეტი, სოციალური მედია, ბეჭდური პრესა თუ ასე შემდეგ. უნდა მოიძიოს ყალბი ახალი ამბავი, რომელიც არ ყოფილა დადასტურებული, რომ არის ყალბი, წარმოადგინოს თუ როგორ აღმოაჩინა, რომ ეს კონკრეტული ინფორმაცია არის ყალბი, პარალელურად დაადგინოს რეალური ფაქტები და შექმნას ნამუშევარი. უშუალოდ ნამუშევართან მიმართებაში მოსწავლე არის თავისუფალი, მას შეუძლია წარმოადგინოს როგორც პრეზენტაცია, ასევე მულტიმედიური ნამუშევარი, ვიდეო, თუმცა გასათვალისწინებელი არის სამი მთავარი პირობა, ეგრეთ წოდებული წესი. პირველი არის ის, რომ თუ ვიდეოს წარმოადგენს, ამ შემთხვევაში ვიდეო არ უნდა აღემატებოდეს 2 წუთს. თუ PowerPoint პრეზენტაცია იქნება, PowerPoint პრეზენტაცია არ უნდა აღემატებოდეს 10 სლაიდს და ნებისმიერ ფორმატში წარმოადგენილ ნამუშევარს აუცილებლად თან უნდა ახლდეს გამოყენებული წყაროების ჩამონათვალი. თუ რომელიც წყარო გამოიყენა იმისათვის, რომ დაედასტურებინა, რომ კონკრეტული ახალი ამბავი არის ყალბი. ეს არის ძირითადი ეტაპი კონკურსის, მთავარი და ძირითადი ეტაპი და რა ვთქვათ, რა არის ჯილდო, რა ჯილდოს მიიღებენ გამარჯვებულები, რამდენი გამარჯვებულის გამოვლენა იგეგმება კონკურსის ფარგლებში? ჯილდოები საკმაოდ მომხიბლავი გვაქვს, იქიდან გამომდინარე, რომ ზუსტად შესაბამისი ჯილდოები არის კონკურსის. პირველ ადგილზე გასულს გადაეცემ iPhone 13 Pro, მეორე ადგილზე გასულს გადაეცემ HP-ს ლეპტოპი, ხოლო მესამე ადგილზე გასულს გადაეცემა iPad-ი. ეს არის ზუსტად ისეთი ტიპის ჯილდოები, რომელიც მოსწავლეებს დაეხმარებათ იმაში, რომ ციფრულ სამყაროში იკომუნიკაციონ საზოგადოებასთან უფრო მარტივად და გააგრძელონ ამ მიმართულებით მუშაობა. ანა, უკვე 6-ჯერ ჩატარდა ხო ეს კონკურსი სკოლის მოსწავლეებისათვის, 4-ჯერ და 2-ჯერ სტუდენტებისათვის და არაერთხელ ყოფილ ამ სტუდიაში ამ კონკურსზე საუბარი. კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ ჩვენ მსმენელებს, რა არის ამ კონკურსის მთავარი მიზანი და ამ კონკურსის ისტორიას თუ გადავხედავთ, აი უკუკავშირი პირველი შედეგი, ის მიზანი თუ იყო უკვე მიღწეული, თუ შეგვიძლია უკვე დავინახოთ? დიახ, ეს კონკურსი დღეს უკვე მე7-ად არის გამოცხადებული. 6 წარმატებული კონკურსი ჩავატარეთ, ჩვენ უკვე 4-ჯერ იყო ჩატარებული სკოლის მოსწავლეებისთვის და 2-ჯერ ჩავატარეთ სტუდენტებისათვის და ეს უკვე ტრადიციად იქცა, რომ ყოველწლიურად 2-ჯერ ვაცხადებთ ამ კონკურს, ერთხელ სკოლის მოსწავლეებისათვის და ერთხელ სტუდენტებისათვის. რო გადავხედოთ ისტორიას, ნამუშევრების ხარისხი და ასევე სტატისტიკური მაჩვენებელი საკმაოდ გაზრდილი არის. პირველ კონკურსთან შედარებით უკვე 20-ჯერ უფრო მეტი ნამუშევარი შემოდის დღეს კომუნიკაციების კომისიაში და ასევე ხარისხიც ყოველ გამოცხადებულ კონკურსთან ერთად უფრო მაღალი ხარისხის ნამუშევრები შემოდის და გარდა ამისა უკვე თვითონ მოსწავლეებიც ძალიან დაინტერესებულნი არიან, წერენ ჩვენს Facebook გვერდზე, თუ როდის გამოცხადდება ეს კონკურსი, როგორც კი გამოვაცხადებთ, დაინტერესება ეგრევე უფრო და უფრო იმატებს და წერილი წერილზე შემოდის აღნიშნულ კონკურსთან დაკავშირებით. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც ამ მიმართულებით ახორციელებთ, ეს არის პედაგოგების გადამზადება, ხო? ეს ერთ-ერთი საგანმანათლებლო კომპონენტი, თუ საგანმანათლებლო კომპონენტზე თუ ვისაუბრებთ, მასწავლებლები და ასევე პროფესიული სასწავლებლებიდან არიან, ხო, ეს პედაგოგები, არა მხოლოდ სკოლებიდან. აი ამ პროექტის შესახებაც რომ მოგვიყვეთ და არის თუ არა მათი მხრიდან დაინტერესება. მადლობა. კომუნიკაციების კომისიას აქვს კომპლექსური მიდგომა მედიაწიგნიერებასთან მიმართულებით, შესაბამისად განსხვავებული სამიზნე აუდიტორიისათვის, რაც არის მოზარდები, მშობლები და მასწავლებლები, ახორციელებს სხვადასხვა ტიპის პროექტს და მასწავლებლებისთვის ზუსტად განვახორციელდეთ ევროკავშირის მხარდაჭერითა და დაფინანსებით პროექტი დეზინფორმაცია როგორც გამოწვევა, კრიტიკული აზროვნების განვითარება სკოლებში, სადაც საჯარო სკოლებისა და პროფესიული საგანმანათლებლო
განმანათლებლო კოლეჯების მასწავლებლები გადავამზადეთ დეზინფორმაციასთან და ანტიდასავლურ პროპაგანდასთან ბრძოლის მიმართულებით და აღნიშნულმა პროექტმა ყველანაირ ჩვენ მოლოდინს გადააჭარბა. იქიდან გამომდინარე, რომ თავდაპირველად ჩვენი მიზანი იყო 500-მდე მასწავლებლის გადამზადება, თუმცა მასწავლებელთა მხრიდან იმდენად დიდი დაინტერესება მოყვა ამ პროექტს, თავად გწერდნენ და გამოხატავდნენ სურვილს, რომ მიიღოთ ამ მონაწილეობა ამ პროექტში. აქედან გამომდინარე, 2021 წელს ჩვენ დამატებითი 10 ტრენინგი ჩავატარეთ ამ მასწავლებლებისათვის, თუმცა მაინც ვერ მოხდა სრული ამოთხოვნის დაკმაყოფილება. შესაბამისად 2022 წელს კიდევ გავაგრძელეთ ამ პროექტის საშუალებით უკვე მასწავლებელთა გადამზადება და დღესაც მიმდინარეობს სხვადასხვა ტრენინგი და ჩვენი საქართველოს მასშტაბით ყველა რეგიონში და უკვე 900-მდე პედაგოგი არის გადამზადებული. აქ თუ არა მნიშვნელობა, რომელ საგანს ასწავლის პედაგოგი, თუ აქ სურვილი არის მთავარი? არა, აქვს მნიშვნელობა. აღნიშნული პროექტის ფარგლებში წინასწარ შეიქმნა ინტერაქციული საგანმანათლებლო მოდული, რომელიც არის უნიკალური მოდელი და უშუალოდ ამ პროექტის ფარგლებში არის შექმნილი და ყველა მასწავლებელს, მიუხედავად იმისა, თუ რომელ საგანს ასწავლის, აქვს შესაძლებლობა, რომ ჩვენს პროექტში მიიღოს მონაწილეობა. მისმის, რომ ჩვენი ფორმატი ამის საშუალებას არ გვაძლევს, მაგრამ ძალიან მოკლედ რომ გვითხრათ, აი ეს მოდული რას გულისხმობს, ანუ რაზე კეთდება მთავარი აქცენტი, როდესაც პედაგოგების გადამზადება მიმდინარეობს? მოდული შედგება ორი ნაწილისაგან. პირველი ნაწილი შედგება უშუალოდ თეორიული მასალის მიწოდებით, რაც არის მასალა დეზინფორმაციაზე, მისინფორმაციაზე, მალინფორმაციაზე. ასევე საუბარი არის დიპფეიქ ტექნოლოგიის გამოყენებაზე, თუ როგორ არის შესაძლებელი ვიდეო ფაბრიკაცია და შემდგომ მანიპულაცია და ასე შემდეგ. მეორე ნაწილი მიმართული არის უშუალოდ ანტიდასავლურ პროპაგანდაზე და არის უფრო პრაქტიკული ნაწილი, სადაც მასწავლებლებს უწევთ კონკრეტული ამბების განხილვა, წარმოდგენა და ასე შემდეგ. გარდა ამისა, აქცენტი კეთდება უშუალოდ იმაზე, თუ როგორ არის შესაძლებელი, რომ საგაკვეთილო პროცესში ჩართონ მედიაწიგნიერების კომპონენტი უშუალოდ მათი საგნის ფარგლებში. და ეს არის, ასე ვთქვათ, ამ პროექტის ფარგლებში. გარდა ამისა, ასევე შექმნილი არის ცალკე სასწავლო მასალაც და ტრენინგის დასასრულს გადაეცემა მასწავლებელ სასწავლო მასალა, სადაც მას აქვს შესაძლებლობა დამატებით კიდევ გაეცნოს ამ ინფორმაციას. კიდევ ერთი პროექტი მედიის ეკონომიკაში, ხო? აი ასე ქვია ამ პროექტს, რომ მოგვიყვეთ, რას მოიცავს ეს პროექტი. მედიის ეკონომიკა, ეს არის ტრენინგ კურსი უფროს კლასელებისათვის და მასწავლებლებისათვის, რომლის ფარგლებშიც მსმენელებს მიეწოდებათ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მოქმედებს სოციალური ქსელი, როგორ მოქმედებს სოციალური ქსელის ალგორითმი და გარდა ამ ისე როგორ იყენებს სოციალური ქსელი ჩვენ პირად მონაცემებს იმისათვის, რომ შემდგომ მოხდეს ჩვენზე მიზნობრივი მარკეტინგი. ეს არის ტრენინგ მოდული, რომლის ფარგლებშიც ჩვენ უკვე 1000-მდე მოსწავლე ყავს გადამზადებული და 500-მდე მასწავლებელი და ამ პროექტის ფარგლებშიც დაინტერესება საკმაოდ დიდი არის. სკოლები თავად გვიკავშირდებიან, რომ მივიდეთ ამ ტრენინგ მოდულით და ჩავატაროთ შეხვედრები. ანი, ჩვენი დრო იწურება, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ სკოლის მოსწავლეებს, რა კონკურსზე არის საუბარი და როგორ შეუძლიათ აი ამ კონკურსში ჩართვა ეს იმ ადამიანებისათვის, იმ მსმენელებისათვის, რომლებიც ახლა შემოგვიერთდნენ. ეს არის კონკურსი ნამდვილი თუ მოგონილი, რომლის მიზანიც არის მოსწავლეებში განავითაროს კრიტიკული ლოგიკური აზროვნების უნარები და ასევე განუვითაროს ნამდვილი და ყალბი ახალი ამბების გარჩევის უნარჩვევები. აღნიშნული კონკურსის ფარგლებში მოსწავლემ უნდა მოიძიოს ყალბი ინფორმაცია, რომელიც გავრცელებული არის სოციალურ მედიაში, ტელევიზიაში, რადიოში თუ ბეჭდურ მედიაში, წარმოადგინოს ნამუშევარი და მოიგოს თანბეჭდავი პრიზები, რომელიც მედიაწიგნიერების მიმართულებით აქტიურ საქმიანობას აწარმოებთ, მაგრამ აი ეს პროექტები როგორ დგება, ის ხდება იმ აუცილებლობიდან გამომდინარე, იმ საკითხების აქტუალობიდან გამომდინარე, რომელიც დღეს დღას დღის წესრიგს. ჩვენ მუდმივად ვაწარმოებთ კვლევას. ეს
კვლევა არის საუკეთესო ევროპული პრაქტიკის კვლევა და ჩვენი ძირითადად ჩვენი ყველა პროექტი არის საუკეთესო ევროპულ გამოცდილებაზე დამყარებული პროექტი და ქართულ რეალობაზე ადაპტირებული პროექტი. ჩვენ გარდა ამისა 2022 წელს ახალ პროექტებსაც ვიწყებთ, რომელიც ასევე ევროპული პრაქტიკით არის, ევროპულ პრაქტიკაზე არის დაფუძნებული და საკმაოდ საინტერესო არის. ანუ მუდმივად ვახორციელებთ ამ კვლევას და შესაბამისად არ ველოდებით უშუალო გამოწვევებს, არამედ წინასწარ ვცდილობთ, რომ გავთვალოთ რა იქნება საზოგადოებისათვის საინტერესო. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კონკურსი უკვე დაწყებულია და ამ კონკურსში ჩართვა 9, 10 და 11 კლასის მოსწავლეებს 30 ივნისის ჩათვლით შეეძლებათ. ანი გვეტაძე, კომუნიკაციების კომისიის მედიაწიგნიერების ტრენერი, ჩვენი გადაცემისთვის.